ხელვაჩაურის საკრებულოს საქმის წარმოებისა და საორგანიზაციო საკითხებში მთავარი სპეციალისტის თანამდებობაზე ანა რესულიძე დაინიშნა. ჩვენ მე რამდენიმე დღის წინ მომზადებულ რეპორტაჟში საკრებულოს თავმჯდომარე ამტკიცებდა, რომ იგი ამ თანამდებობაზე 4-წლიანი გამოცდილების მქონე თანამშრომელს აიყვანდა და არა კონკურსის წესით გამარჯვებულ რესულიძეს, თუმცა ჯუმბერ ბერძემ გუშინ გადაწყვეტილება შეცვალა და რესულიძის დანიშნვის ბრძანებას მოაწერა ხელი. ის რომ თანამდებობაზე ფატმან შარაბიძე უნდა დანიშნულიყო, ამას ხელმოსაწერად გამზადებული საკრებულოს თავმჯდომარის მიერ ჩვენთვის წარმოდგენილი ბრძანებაც ადასტურებს, თუმცა იქვე ჯუმბერ ბერძემ ანა რესულიძის დანიშნვის გუშინ ხელმოწერილი ბრძანებაც წარმოგვიდგინა. რაც შეეხება კონკურსანტს, რომელიც საქმის წარმოებისა და საორგანიზაციო საკითხებში მთავარი სპეციალისტის თანამდებობაზე 4 წლის განმავლობაში მუშაობდა, არასაკმარისი ქულების გამო პოზიციიდან უკვე გათავისუფლებულია. საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე მომხდარს გაუგებრობა დაფასებს. ხელვაჩაურში სულ 13 ვაკანტური თანამდებობა იყო, მათგან 7 პოზიციაზე ძველი, 6-ზე კი 6 ახალი თანამშრომელი დაინიშნა. შვიდი ძველი თანამშრომელი დარჩა, 6 ახალი თანამშრომელია. თავისთავად მათ შორის რესულიძე, რომელთანაც დაკავშირებით ბრუნავთ, იყო ელემენტარული გაუგებრობა, ვინაიდან ირმა აბაშიძე გავიდა როგორც იურიდიულში, ასევე საქმის წარმოებაში და როცა აირჩია ირმა აბაშიძემ იურიდიული განყოფილება, ასე ვთქვა, და ამის შემდეგ შესაბამისად მომდევნო დაიკავა თავისი ადგილი საქმე წარმოებაში, რომელიც იყო რესულიძე ამ შემთხვევაში. ბატონ ჯუმბერ, საკრებულოს თავმჯდომარე ამბობდა, რომ ფაქტმას მიენიჭებდა უპირატესობას, რამდენი? არა, გაუგებრობა მოხდა ელემენტარულად. ჩვეულებრივად კონკურსის შედეგებიდან გამომდინარე, ქავთობი ფატმანი განთავისუფლდა მის მიერ დაკავებული თანამდებობით. შეიძლება ინტელექტ ქულით უსწრებდეს ის იმას, მაგრამ ინტელექტით ის ჯობდეს იმას. სამწუხაროდ, კონკურსში შეზღუდულია ის სფეროები, რომ განიხილო მისი ინტელექტი და ინტელექტის თონე და რაღაცა. არ სრულად არ ვლინდება. ამიგეთ. ამიტომ არის რომ ახლა ამ პიროვნებას მე ვიცნობ, ეს 4 წელია მუშაობს ინტელექტიდან და ცოდითაც ძალიან ისეთი მომზადებული პიროვნება. თუმცა ახალ კადრებს თუ არ მიცემთ შანსებს, ამით ვაძლევთ, ვაძლევთ, რა თქმა უნდა, ვაძლევთ და მივეცით კიდეც, ხო? მაგრამ ეს ყველა არის გამოსაცდელი ვარ, თავთქიცებული.